რა არის ტყუილი? ბავშვობის ტრავმა, თავდაცვა თუ სტრატეგია, რომ გადარჩეს. ესე იგი, ტკბილი ტყუილი ჯობს მწარე სიმართლეს. სწორი გამოთქმაა ეგ? მთავარია ის ვერ მიხვდეს, მთავარია ის კომფორტში ამყოფო. ანუ მეც მატყუარა გამოვდივარ. ორგანიზმი ისეთი ბრძნული მოწყობის მქონეა, რომ გვაგრძნობინებს, რომ რაღაც ისე არ არის. მანიპულატორიც იქნებით თუ უნებლიეთ იტყუება. ისეთია, რომ მაინც ბავშვობიდან მოდის. სიმართლის ჟანგბადს უნთქავდა. მაშინ მას მოწამლავს ტყუილი. ეს არ არის ბედის წერა, რომელიც სადღაც ჩაიწერა. მანიპულატორი ყოველთვის ცდილობს სხვა ადამიანი მოიხმაროს. რაღაც სიმართლისთვის ბრჭყალებში დავსჯილვარ. რაც არ კლავს გვაძლიერებს. ასე ცხოვრობს, ასე ურთიერთობს, ამ გზით აღწევს თავისას. რა არის ზღვარგადასული სიკეთე? გვიწევს პატარ-პატარა, ასე ვთქვათ, კეთილი ტყუილის თქმა. გეშტალტი გადაარჩენს. კი, კაცობრიობას და სამყაროს.